აუცილებლად უნდა განახლდეს და უკვე მე მგონი ყველა მზად არის სკოლისთვის ძალიან ელოდება ბავშვები ელოდებიან ბავშვებიც შეძლებენ თუ არა სკოლები რეკომენდაციების შესრულებას ჩემი აზრით უნდა შეძლონ რა თქმა უნდა და საბარა უმე მოვიდა დრო ისე აღარა ავატყოფობა და ეს პანდემიის ეს საკითხები და ნუ განახლდეს როცა ბავშვთან არის საქმე ბავშვებთან არის საქმე მისწავლა განათლებაზეა უნდა შეძლო არა მგონია ვერ შეძლებენ ფიზიკურად ვერ შეძლებენ არსებობს აბა სკოლაში დაჯდებიან რაღაცა გარკვეული მანძილის მაგრამ არდად იმაზე დასვენებაზე ვინ გააკონტროლებს მაგას არ ამგონია შანსი არ არის მაგას კი ბატონო უნდა განახლდეს აუცილებლად იმიტომ რომ ცოცხალ ურთიერთობას არაფერი არ ჯობია შეიძლება თუ არა რეკომენდაციების შესრულება სკოლები საპერფარაშოები თუ მოწესრიგებდება კიდე უფრო კი და ბავშვები ცნობიერებას თუ ამაღლებენ ამ საკითხის მიმართ კი დიახ ნამდვილად უნდა განახლდეს აუცილებლად ყველა შეასრულებს ნამდვილად რეკომენდაციებს მე ვფიქრობ რომ კი რავი თუ წესით არიგით წესით უნდა ჩატარდეს დაიცვა რეკომენდაციები ჩვენი უსაფრთხოებისთვის ისე შეიძლება კი მე ვფიქრობ რომ კი ну რა თქმა უნდა ბავშვებს უნდა სკოლაში წასვლა ამხანაგებიანაცრებას მეგობრებიანაცრებას მასწავლებლებიანაცრებას უნდა განახლდეს შეძლების დაგვარად ალბათ შეაძლებინებენ შეუქმნიან პირობებს ბავშვებს რომ შეძლონ. კი, უნდა განახლდეს. რეკომენდაციებს თუ შეძლებენ შესრულებას. თუ შეეცდებიან, კი. კი. თუ მოინდომენ შეძლებენ. შესაძლებელია ყველაფერი. კი, აბა, არა, როგორ არა. შეძლებენ თუ არა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი. ეგ მაცია დამოკიდებული. სკოლები? კი, შეძლებენ, რატომაც არა. შეძლებენ. კი. უნდა გააკეთონ ყველაფერი რომ სკოლები იმუშაოს. რეჟიმს უნდა დაუბრუნდეს ქვეყანა თავისთავად. სკოლები მით უმეტეს და უნივერსიტეტები. ჩემ რაიონში ადგენდან ვარ და ყველა სკოლა ცდილობს ვისაც ვეკონტაქტები რომ რეკომენდაციებისთვის ზრუნავენ მაქსიმალურად და მე მგონი შეძლებენ. ალბათ კი. ჩემი აზრით კი. რეკომენდაციების შესრულება სკოლებში. კი, კი. თუ უნდა განაგზონ ალბათ შეძლებენ, იმიტომ განაგზონ. აბა ისე ხო არ ვიცი. ალბათ შეძლებენ. კი.